ახლა კი პირდაპირ ეთერში გვერდება საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენელი ლორენც ნაჩა. ის იმერეთში აკვირდება არჩევნებს. მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. Საარჩევნო უბნებზე, სადაც თქვენ იმყოფებოდით, რა შეგიძლიათ გვითხრათ, როგორია აქტივობა და როგორ არის საარჩევნო პროცესი ორგანიზებული? თქვენი დაკვირვებით. My experience was that a lot of voters came to the polling stations. ჩემი გამოცდილება ძალიან ბევრი ამორჩეველი გამოცხადდა საარჩევნო უბანზე. ზოგჯერ არის რიგი, თუმცა ყველაფერი არის ორგანიზებული და მიმდინარეობს ყველაფერი წესრიგში. გარემო არის დამაკმაყოფილებელი საარჩევნო უბნებზე. ვესაუბრე ადგილობრივ ამორჩევლებს, ასევე დელეგატებს და დამიდასტურეს, რომ ყველაფერი წესრიგში და შეუფერხებლად მიმდინარეობს მშვიდ გარემოში. Როგორ შეფასებთ ზოგადად საპარლამენტო არჩევნების მიმდინარეობას ქვეყანაში? I think all the circumstances were prepared very well. ყველა გარემო ძალიან კარგად არის მომზადებული, პერსონალიც, დელეგატების კარგად არიან მომზადებულები, პასუხობენ ყველა კითხვას, რომელიც ამორჩეველს აქვს. ამორჩეველებიც მოდიან უბნებზე, არ ეშინიათ ამ ახალი ციფრული ტექნოლოგიის, ამ ელექტრონული ტექნოლოგიის და ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა საარჩევნო უბანი იყოს წესრიგში საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად. არ ქონია ადგილი რაიმე სერიოზულ ხარვესსა და ინციდენტს. ყველაფერი კარგად მიმდინარეობს ამ დრომდე. რამდენიმე უბანი მოვინახულე და ეს არის ჩემი ამჟამინდელი გამოცდილება. თქვენ დილიდან აკვირდებით საარჩევნო პროცესს, ისაუბრეთ დინამიკაზე, რომელსაც ადევნებთ დილიდან თვალს, თუმცა ამის პარალელურად ვრცელდება ცნობები სხვადასხვა სახის დადგმული პროვოკაციების შესახებ. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ ამასთან დაკავშირებით? During my visits in different polling stations in different cities in Georgia. უბნებზე სხვადასხვა ქალაქებში ჩემი ვიზიტისას არანაირ პროვოკაციას არ ჰქონია ადგილი, არანაირ ინციდენტებსა და ექსცესებს არ ჰქონია ადგილი. ვფიქრობ, ყველამ უნდა დაიცვას კანონი. ჩვენ ვიყავით უბანზე თბილისში, როდესაც გაიხსნა უბანი დილის 8 საათზე. ყველაფერი ძალიან მკაცრად იყო დაცული. პერსონალი და დელეგატები ეხმარებოდნენ ამომრჩეველს. ყველამ ძალიან კარგად იცის, როგორ გააკეთოს თავისი საქმე, ყველამ კარგად იცის, როგორ მისცეს ხმა. ყველა უზრუნველყოს, რომ ხმის მიცემის პროცესი იყოს კანონიერების ფარგლებში. ძალიან დიდი მადლობა, რომ უპასუხეთ ჩვენს შეკითხვებს. პირდაპირ ეთერში გვერდებოდა საერთაშორისო დამკვირვებელი ლორენც ნაჩა.